გასამობით ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის სამთა სანიკიძე მუშაობს. თავდაცვის სამინისტრო არადასტურებს ინფორმაციას, რომ ავღანეთში ქართველი ჯარისკაცი გარდაიცვალა. პავლე თაბაგარის დაღუპვის შესახებ ცნობა არ შეესაბამება სიმართლეს და არის სიცრუენა, თქვამია უწყების განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ საუბარია 21 წლის ქართველ სამხედროზე, რომლის გარდაცვალების შესახებ საინფორმაციო სააგენტოებიდან გახდა ცნობილი. ცოტა ხნის წინ გავრცელებულ განცხადებაში თავდაცვის სამინისტრო მას მედიას მოუწოდებს გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან თავი შეიკავოს. ჩვენ დილიდან ვცდილობთ, რომ საინფორმაციო სააგენტოების მიერ გავრცელებული ცნობა ეთერში გაშვებამდე სწორედ თავდაცვის უწყებაში გადაგვემოწმებინა, თუმცა სატელეფონო ზარები უპასუხოდ დარჩა. კახი კალაძის წინააღმდეგ პროვოკაციაა ჩაფიქრებული. ამ განცხადებას ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი აკეთებს. მოსალოდნელ პროვოკაციაზე მამუკა არეშიძემ მეცხრე არხზე ეკაბერიძის გადაცემაში გუშინი საუბრა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ინფორმაციის წყარო არ დაასახელა, თუმცა თქვა, რომ პროვოკაციას ხელისუფლება ცნობილი ფეხბურთელების ხელით გეგმავს. მიმდინარეობს შესაბამისი მოლაპარაკებებიც, განაცხადა არეშიძემ. იქნება კეთდება, ჩაფიქრებულია ყოველ შემთხვევაში სერიოზული პროვოკაცია კახი კალაძის მიმართ. და ამაში სურს ხელისუფლებას მონაწილეობა მიაღებინოს ჩვენ სასიკადულო ფეხბურთელებს. ვერაფრით ვერ ხსნიან, ვერ ხსნიან მსოფლიო საზოგადოების თვალში, ვერ უხსნიან, რატო შეიძლება კახი კალაძის საკუთარი ფეხებით ნაშოვნი ფული წაართვან. აი ვერ ხსნიან ამას. ამიტომ საჭიროა მისი დისკრედიტაცია. ვის შეიძლება მოხდინოს მისი დისკრედიტაცია თუ არა მისმა კოლეგებმა? იყო ამის მცდელობები და უშოთი ქურდი. არ გამოვიდა, იმიტომ რომ იტალიურო მხარემ არ დაუჭირა ირბინეს აქედან სპეცსამსახურების თანამშრომლებმა, ჩვენ ამის თაობაზე ვიცოდით. იყვნენ იქ ჩასული ეხვეწენი, ფული ჩაიტანეს რაღაცე, მაგრამ არ შედგა ეს ამბავი, იმიტომ რომ კახისაც აღმოაჩნდა თავისი გავლენის სფეროები იტალიაში როგორც ჩანს და როგორც ჩანს კი ასე იყო და სეზონბავი ჩაიშალა, მაგრამ ეხლა აქ უნდა მოახდინონ დისკრედიტაცია, იმიტომ რომ კახი კალაძე არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურა დღევანდელ საარჩევნო სივრცეში. მე დარწმუნებული ვარ და მე ამისთვის ქართულ ფეხბურთელებთან და ქართულ ფეხბურთელებზე ელაპარაკი. მე დარწმუნებული ვარ და ეს მინდოდა მეთქვა და პრაქტიკულად ჩემი თავარი განაცხადი დღევანდელი გზავნილიც ეს არის, რომ ეს ფეხბურთელები, ეს დიდი ფეხბურთელები, ეს ადამიანები, რომელსაც გარკვეული ყოფითი პრობლემები აქვს, არ წავლენ, არ წამოეგებიან ამ ანკეზე და არ მოინდომებენ საკუთარი იმიჯის იმიზეთ დიდი სერიოზული წითელი ხაზის გადასმას. პოლიტიკური ნიშნით დარეგებული კომპენსაციები კახელი გლეხები ხელისუფლების შერჩევით დახმარებაში ადანაშაულებენ. საუბარია იმ ოჯახებზე, რომლებიც 18 ივლისს სტიქიამ დააზარალა. დღეს დაზარალებულების ნაწილი კახეთის სხვადასხვა სოფლიდან თბილისში ჩამოვიდა და ქართული ოცნების ოფისში მაია ფანჯიკიძესთან და რეგიონის მაჟორიტარობის კანდიდატებთან ერთად პრესკონფერენცია გამართა. გლეხების ნაწილი ამბობს, რომ კომპენსაციის სახით ხელისუფლებისგან ნაწილმა 600, ნაწილმა კი 1500 ლარი მიიღო, რაც ზარალის ანაზღაურებისთვის საკმარისი არ არის. დაზარალებულების საუბრობენ იმაზეც, რომ ოპოზიციურად განწყობილი ოჯახები დახმარებების გარეშე რჩებიან. ასეთი განცხადებების შემდეგ კოალიციის პრესპიკერი ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდებს ივანიშვილის მიერ ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი ლარი დაზარალებულ ადამიანებს მოახმაროს. პრესკონფერენციის მსვლელობისას რამდენიმე დაზარალებულმა გლეხმა დღეს ემოციებიც ვერ დამალა. ამისი რეგიონში ჩამობზანდა. მთელი დღე მშიერი ველოდებოდი შაქრის საბადო მყოფი. თელი დღე დავაღამე რეგიონთან, როგორ მიშას შეხვედროდი. ძალიან მინდოდა მისი შეხვედრა. არ მომცი საშუალება. მე იქიდა ფეხი. მაქარით მიდიოდნენ ეს სამხედროები, ყველა სამხედრო შეხვედრა რა ქონდა. ხოდა ზოავედი ისა ფეხი, ისინი მაქარით მიდიოდნენ, მე კიდე ფეხით მივდები. ხელისუფლებამ კომპენსაციის სახით 1500 ლარი მომცა. მაგრამ ეს იმ დღისითვე დავარიგე შხამქიმიკატების ვალებში მოხმისა, საწამლისა და აშენებ. ესე რომ მოდის კარზე მომდგარია ზამთარი. რით უნდა ვიარსებო ამ ზამთარს, ან მომავალ ზამთარს, ან ეს 3 წელიწადი, 4 წელიწადი რით უნდა ვიარსებო? აი ამ შეშინებული ლაპარაკობ აი აქლა. ბიძინა ივანიშვილი მზად არის კოალიციის სხვა ლიდერებთან ერთად, ჩვენ ვისაუბრეთ კახი კალაძეზე გასულ ორშაბათს, რომ ამ 80 მილიონს კიდევ დაამატოს გარკვეული რაოდენობა თანხისა, რათა ეს ხალხი სრულად იქნას მათი ზარალი ანაზღაურებული.
უკვე ცნობილია იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც აჭარის უმაღლეს საბჭოში ქართული ოსნობის სახელით დეპუტატის მანდატისთვის იბრძოლებენ. ცოტა ხნის წინ მაჟორიტარობის კანდიდატები ბიძინა ივანიშვილმა თავა წარადგინა. კოალიციის ლიდერი აჭარაში მაჟორიტარობის კანდიდატების შესაძლო შეცვლასთან დაკავშირებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა. ივანიშვილის თქმით, აჭარაში პარლამენტის წევრობის არცერთი კანდიდატის შეცვლას არ აპირებს. ნათია, როყვადა ესრო კანდიდატების დასახელებას დაჩვენ ახლა და ის ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნათია, ვინ არიან ეს კანდიდატები და რა განცხადებები გაკეთდა დღეს? მომხატვარი აკაკინელაძე დაასახელა ქობულეთში ანზორ თხილაიშვილი. რაც შეეხება ხელჩაურში, იქ კენჭს ქართული ოცნებიდან აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში ყოფილი კადბურთელი თემურ კახაძე მიიღებს მონაწილეობას. ხულოს კანდიდატი გახლავთ ამირან მაგულაძე. რაც შეეხება შუახევში, ბიძინა ივანიშვილმა ჯემალ ფუტკარაძე დაასახელა, ხოლო ქედაში ნოდარ ძნელაძე. თან ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ხელვაჭურისა და ბათუმის მაჟორიტარი კანდიდატების ის მთავარი პრიორიტეტები, რა არჩევნებში მონაწილეობისთვის არის მათთვის მნიშვნელოვანი. ჩვენი პოლიტიკით იმ შემთხვევაში და ღმერთ მაქნას რომ ეს ყველაფერი კარგად დამთავრდეს, იმ შემთხვევაში როდესაც ჩვენ პოლიტიკაში მოვოდ, ადამიანებს უნდა დაუბრუნდეთ სიყვარულის შეგრძნა. ეს უნდა მიჩუმათებული სულში, ვისაც აქვს, უნდა გაიხსნას და გამოვიდეს. ჩემი ძირითადი მიზანი არის ეგრო ხელვაჩაურის რაიონში ძალიან ლამაზად დაალაგდეს სოფლის მეურნეობის საკითხები, ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ვერ სახდება ციტრუსი, მივიწყებულია მაღალმთიანი სოფლები ხელვაჩაურის რაიონის, რა თქმა უნდა პრობლემები არის კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით. პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხა. მისი განცხადებით, არი გეგმება აჭარაში შეიცვალოს რომელიმე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. რაც შეეხება ასევე ბიძინა ივანიშვილმა საუბრა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ იმ ჯარიმებზე, რომელიც მას და ახიკალაძეს დააკისრეს. როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, შესაძლოა კოალიციის ლიდერმა ის ჯარიმებს გადაიხადოს, რომელიც მას აუდიტის სამსახურმა რამდენიმე დღის წინ დააკისრა, და ასევე ივანიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლოა დაითანხმოს კახიკალაძეც, რომ გადაიხადოს ეს ჯარიმები, რათა დაეხმარონ კახეთში სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას. კიდევ ერთი კითხვა, რაზეც ბიძინა ივანიშვილმა უპასუხა და რომელიც ჟურნალისტმა ნათია ზოიძემ დაუსვა, ეხებოდა ირაკლი ალასანიას. შესაძლოა თუ არა ირაკლი ალასანია დაინიშნოს მაღალი რანგის თანამდებობაზე და მოიგერებს თუ ბიძინა ივანიშვილი მას სამომავლოდ როგორც საპრეზიდენტო კანდიდატზე? ჩვენ ახლა შეგვიძლია ამ კითხვაზე პასუხი მოვისმინოთ უკვე კოალიციის ლიდერის, ბატონი ბიძინა ივანიშვილს. ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გამემეორებდი იმას, რომ ირაკლი ალასანია შეიძლება ვიხილოთ თუგნებავთ მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს მართვის, მაგრამ ახლა დღეს ესე არ ნაწილდება და დღეს არ ვაცხადებთ ჩვენ ვინც ად იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენცია და მას აქვს შესაძლებლობა ამის, ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ისევ ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და საქართველოს მოსახლეობა. რაც მეტი გვეყოლება ჩვენ არჩევანი, ასარჩევი, რაც მეტი იქნება ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი, მით უფრო ეფექტურ მართველობას მოახერხებთ მომავალში. კოალიცია ქართულმა ოცნებამ უკვე 12-ვე კანდიდატი დაასახელა, რომელიც 1 ოქტომბერს მიიღებენ მონაწილეობაში საქართველოს პარლამენტში. აქედან 7 კანდიდატი იბრძოლებს მანდატის მოსაპოვებლად, ხოლო 7 კანდიდატი აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში გასამარჯვებლად იბრძოლებენ. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პარლამენტის არჩევნების პარალელურად აჭარაში 1 ოქტომბერს ასევე გაიმართება აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებიც. კომალოს მაჟორიტარობის კანდიდატთა წარდგენით ნათია როყვა საუბრობდა ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. 19 აგვისტოს რუსთავში ქართული ოცნება აქცია ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე გამართავს. ცოტა ხნის წინ ზვია ძიძიგურმა სოზარ სუბართან ერთად ქალაქის თვითმმართველობას მიმართა. რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა მერია სთხოვა მშვიდობიანი დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოება უზრუნველყოს და სატრანსპორტო მოძრაობა დაარეგულიროს. ძიძიგურის განმარტებით კოალიცია მზად არის ამ პროცესში ქალაქის თვითმმართველობას თავადაც დაეხმაროს. შეგახსენებთ, რომ რუსთავში აქციის გამართვის ადგილი დავის მიზეზი გახდა. ქართულმა ოცნებამ დემონსტრაციისთვის მერიის მიმდებარე ტერიტორია ან მეგობრობის მოედანი მოითხოვა. თუმცა რუსთავის მერიამ ორივე ადგილზე უარი თქვა. მას შემდეგ, რაც კოალიციამ ალტერნატივა ჯიული შარტავას სახელობის მოედანი დაასახელა, ქალაქის თვითმმართველობამ პოზიცია შეცვალა და მეგობრობის მოედნის გამოყოფაზე დათანხმდა. ამჯერად ქართული ოცნების წევრებმა შეთავაზება აღარ მიიღეს იმ მოტივით, რომ შარტავას სახელობის მოედანზე სააგიტაციო სამუშაოები უკვე დაწყებული იყო.
ჩვენ დილის 9 საათიდან დაიწყებთ სცენის დამონტაჟებას შიული შარტავას სახელობის გამზირზე 4 საათიდან უკვე დაიწყებთ ამ ავტოსატრანსპორტო მოძრაობის შეზღუდვას. ჩვენ თვითონ გვეყოლება საორგანიზაციო ჯგუფი დაახლოებით 500 კაცამდე. საბამისი სპეციალური ჯგუფები უზრუნველყოფენ წესრიგის დაცვას რუსთავის ღონისძიებაზე. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ რუსთავის მერიას, მათ გაავრცელეს განცხადება, რომ ისინი თავიდან იხსნიან პასუხისგებლობას და თითქოს მხოლოდ ჩვენ ვართ პასუხისგებლები. ჩვენ ვიღებთ ნამდვილად ამ პასუხისგებლობას, თუმცა კარგი იქნება თუ ხელისუფლება ზოგადად დაადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ ხელისუფლებაა და რაღაცა განზე არ გადგება, მაგრამ ამავე დროს მოუწოდებთ ყველა ქართულ სადამკვირვებლო ორგანიზაციას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე როგორც საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომ მოვიდნენ თან დილიდან, ნახონ, რომ ყველაფერი არის კანონის ფარგლებში და თუ ვინმე პროვოკატორი იქნება, თქვათ ამ შემთხვევაში, არ მინდა ხელისუფლებას წინასწარ დაუბრალო, მაგრამ ეს განცხადება, რომ ჩვენ ვიხსნით პასუხისგებლობას, მაინც ტოვებს მცირეოდენი ეჭვის საშუალებას, იქაც ყველაფერი დაფიქსირდეს, რომ ამ შემთხვევაში ეს პროვოკაციები დროზე იქნეს თავიდან აცილებული. უკანონო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება ასე აფასებენ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ქართული ოცნების შემომწირველთა ადვოკატები. დღეს მეორე ინსტანციის სასამართლომ 4 პირის ჯარიმები ძალაში დატოვა. შემომწირველები ჯარიმის გადახდას მაინც არაპირებენ და ევროსასამართლოში ჩივილისთვის ემზადებიან. საუბარია ქართული ოცნების სასარგებლოდ გადარიცხულ იმ შემომწირველობებზე, რომელთა გამოც საქალაქო სასამართლომ კოალიციის შემომწირველები და საწევრო შემტანები თანხის 5 მაგეოდენობით დააჯარიმა. იმ მოტივით, რომ არსებობს ყველა შემომწირველობის წარმომავლობის დამადასტურებელი საბუთები, დაჯარიმებულებმა გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს. თუმცა დღეს მათი მტკიცებულებები არც სააპელაციო არ გაითვალისწინა. პროტესტის ნიშნად დაჯარიმებულთა ერთ-ერთმა ადვოკატმა დარბაზიც კი დატოვა. მას ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებიც მიხვდნენ, რომლებსაც მოსამართლემ წესრიგის დარღვევის გამო 200 ლარიანი ჯარიმები გამოუწერა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოსამართლემ არ დაუშვა დაცვის ხარისმიერ წარდგენილი წერილობითი მტკიცებულებები, რომელთაც ჩვენ დამატებით ვადასტურებდით, რომ შეპესექციაში მუშაობისას ჩემს მარწმუნებელს ვიქტორ ჯაფარიძეს ხელფასის სახით, შემოსავლის სახით მიღებული ჰქონდა 99500 ლარი. როგორც პირველი ინსტანციის, ასევე დღევანდელმა სასამართლომ სააპელაციო ჩათვალა, რომ მე ეს თანხა არ უნდა მქონოდა, იმის მიუხედავად, რომ დოკუმენტალურად ყველანაირად დავადასტურე, რომ მე მაქვს საკმაოდ დიდი ხელფასი, წელს ავიღე დიდი პრემია თებერვლის თვეში. მას შემდეგ, რაც მოსამართლემ არ დამეკმაყოფილა აღნიშნული შრომდგომლობა, მე ჩავთვალე, მივიჩნიე, რომ ჩემ სასამართლოში საქმის განხილვაში მონაწილეობის მიღებას აზრი არ ქონდა, ვინაიდან უკვე წინასწარ ცნობილი იყო სავარაუდოდ რა გადაწყვეტილება იქნებოდა გამოტანილი და პროტესტის ნიშნად დავტოვეს ხდომის დარბაზე. კარავში გახსნილი პოლიტიკური შტაბი ადეგენში ქართული ოცნების ოფისის საველე კარავში იმუშავებს. მიზეზი პოლიტიკური დევნა და ზეწოლა, რის გამოც კოალიციის წევრებმა რაიონში შტაბის ოფისი ვერ იქირავეს. კოალიციის ადეგენის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბიძინა გუჯაბიძე ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ადეგენელები დააშინეს, რის გამოც მათ შენობების გაქირავებაზე უარი თქვეს. პოლიტიკური კარავი ადეგენში პოლიციის სამართლოს გვერდით არის განთავსებული. იქ უკვე ჩატარდა პირველი სხდომა. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დღეს პროტესტის ნიშნად პოლიციის შენობის გვერდით გახსენეს საველე კარავი შტაბის მუშაობისთვის. აქ განთავსდება ადიგენის რაიონის საარჩევნო შტაბი. ჯერა იმის, რომ ადიგენში გამორჩდება სულ მოკლეხანში ადამიანი, ვინც დაგითმობს ფარც და ჩვენ შევადა ჩვეულებრივ სამუშაო პირობები გვექნება. ეს იქნება ძალიან ძალიან მალე. კარავში არა, მაგრამ წყემსის ქოხში გაათენა ღამე ზურაბ ზვიადაურმა. ქართული ოცნების ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატი თუშეთის სასტუმროებში არ შეუშვეს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, შესაბამისი გაფრთხილება სასტუმროების მეპატრონებს პოლიციის თანამშრომლებმა მისცეს. ცენტრის ჟურნალისტთან სოფალ ომალოს ერთ-ერთი კერძო სასტუმროს მფლობელი ამბობს, რომ ზვიადაურის ჩასვლამდე ის სამართალდამცავებმა, მანამდე კი ხელისუფლების მაჟორიტარობის კანდიდატ პეტრე ცისკარიშვილის გარემოცვის წევრებმა გააფრთხილეს, რომ ზვიადაურის სასტუმროში არ დაებინავებინათ. ამის გამო ქართული ოცნების წევრმა თანხლებ პირთან ერთად ღამე სოფელ ეთელტაში წყემსის ქოხში გაათენა.
გავყავით ჯგუფი სხვაგან მანქანა გავაჩერე ამათი ვიწვალე ვიწვალე და კონსპირაციულ ბინაში ასე ვთქვა კონსპირაციულ ბინაში ხამე გავათერები რადგან ესე ძინააღმდეგები არიან რომ ჩვენ საკუთარ ბინებში ესენი არ მოდიან სტუმრად არ ვიცი რატომ აქვს ასეთი მითითება თუ დავალება არ უნდა რომ ჩვენ საკუთარ ბინებში იყვნენ და სასტუმროში უნდა იყვნენ აი ესე კონსპირაციულ ბინაში გავათერებინათ წუხელ დღეს აი სამუშაო მუშაობა დაიწყეს ხამეზე ასათება თუ ეძებეთ მიგვასწავლეს სასტუმროში მიგვიღეს თბილა დაგვაბინავეს არის გასულით 9:00 საათი 40 წუთი ფორსავჭამდით ზადებოდით დასასვენებლად და მოვიდა მე პატრონის სასტუმროში და გვითხრა რომ პრობლემები მეკნებაო და სასამართლო უნდა დადოთ ჩემი სასტუმრო ქართველი ემიგრანტები საზოგადოებას არჩევნებში აქტიურობისკენ მოუწოდებენ. ერთი ხმა, ასე ჰქვია საზოგადოებრივ პროექტს, რომელიც გერმანიაში მოღვაწე ჯგუფმა შინმა მოამზადა. ჯგუფის წევრები ემიგრანტების სახელით საქართველოს მოსახლეობას თხოვენ. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. პროექტის ფარგლებში ჯგუფის შინი საქართველოს მასშტაბით რამდენიმე კონცერტის გამართვას აპირებს. პირველი კონცერტი 24 აგვისტოს დაიგეგმა. საყოველთაო სტინა საარჩევნო დაძაბულობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივით გამოდის ჩემი აზრით შინი. პროექტის სახელწოდება გახლავთ ერთი ხმა, რომლის სახელწოდებაც თავისთავად გულისხმობს ამ პროექტის მთავარ მიზანს, შევკრათ საქართველოს მოსახლეობა ერთ ხმად. სამი მთავარი გზავნილი, ასე ვთქვათ, ამ პროექტის გახლავთ. პირველი, მივიდეთ ყველა არჩევნებზე. მეორე, ვიყოთ თავისუფალი ჩვენს პირად არჩევანში. და მესამე და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პატივიცეთ ერთმანეთის არჩევანს. თბილისში ლეიბორისტების მაჟორიტარობის კანდიდატები ცნობილია ცოტა ხნის წინ კანდიდატები პირადად ჩალვან ათელაშვილმა დაასახელა გლდანი სოსო შატბერაშვილი ნაძალადევი გიორგი გუგავა ვაკე ლეილა გაფრინდაშვილი საბურთალო გურამ პეტრიაშვილი დიდუბე პაატაჯიბლაძე ჩუღურეთი იოსებ სამხარაძე ისანი კახაბერძაგანია სამგორი გიორგი ბიჭაშვილი ქრწანისი კონსტანტინე გუგუშვილი მთაწმინდა პაატაჩოხელი ასეთია 10 რაიონში წარდგენილი კანდიდატების სია ეს არის ის გუნდი, რომელიც არც პარტიას, არც მეგობარს, არც ოჯახს, არც თბილისს და არც საქართველოს არასოდეს არ უღალატებს. გლდანელების ცხოვრების პირობები დიდად არ განსხვავდება სხვა რაიონის ცხოვრებთა პირობებისაგან. ეს არის უმუშევრობა, ეს არის უსამართლობა, სასამართლოს არ ქონა ქვეყანაში და ეს გახლავთ ჯანდაცვის ხელმიუწვდომლობა. ჩვენ პირდებით გლდანელებს გამარჯვების შემთხვევაში, რომ მათ ინტერესებს დავიცავთ საქართველოს პარლამენტში. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა სააგენტო ინფოცხრის ოპერატორის ცემა ინციდენტი ლანჩხუთში მოხდა. დავით შავლეიშვილს ვინმე ზურაბ კვირკველიამ თავში ჩაარტყა და კამერა დაუმტვრია. ოპერატორს გატეხილი აქვს შუბლი და დაზიანებული აქვს თვალი. სისხლის ნაკვალევი საინფორმაციო სააგენტოს კუთვნილ მანქანაზეც დარჩა. დაზარალებული უკვე დაკითხეს. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ლანჩხუთის გამგეობის წინ სააგენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ჟურნალისტი და ოპერატორი მსაჯარო მოხელეების ჩაწერას ცდილობდნენ, რომლებიც გამგეობის თანამშრომლებს მიკროავტობუსებით ბათუმში კონცერტზე დასასწრებად მიჰყავდა. კაცია მიკროფონი თორემ დაიკუჭება ამ სიტყვებით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ჯერ ინფოცხრის ჟურნალისტს მიმართა. შემდეგ კი ოპერატორს ხელი მოუქნია. ფაქტ თვითმხილველების ყავს. ერთ-ერთი გურია ნიუსის ჟურნალისტია, რომელიც ყვება, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა. ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. კაცია მიკროფონზე დაიკუჭება ვატყობ. კაცი. კაცია ძლოგეუნებია. ოპერატორს მოუქნია ხელი, მე კამერაც დაუვარდა და თორთებ მეორეჯერ დაარტყა. info9.com ჯირატომ გამოჩნდა ინტერნეტში საინფორმაციო სააგენტო info9-ის ანალოგიური გვერდი მიზან მიმართული დისკრედიტაცია და მომხმარებლების შეცდომაში შეყვანა. ასე აფასებს სააგენტოს ხელმძღვანელი დუპლიკატი გვერდის გახსნას. მიმსგავსებულ ვებგვერდზე ITV-სა და Realtv-ის მიერ ატვირთული მასალებია განთავსებული. გვერდს აქვს ანალოგიური სლოგანი, დიზაინი და ფერები, თუმცა მაინც არსებობს რამდენიმე განსხვავება, მათ შორის შრიფტსა და ლოგოში. საფრთხე არის ის, რომ შესაძლებელია, რომ ჩვენმა სადაც ჩვენ ვართ დარეგისტრირებული, ასე ვთქვათ, ჩვენმა დამარეგისტრირებელმა info9.com-ჯეზე ვინ შემოდის, ადგეს და გადართოს info9.com-ჯეზე.
ანუ მომხმარებელი შეიყვანოს შეცდომაში. იმედი გვაქვს, რომ ეს ასე არ მოხდება. თუმცა ჯერჯერობით ამისგან დასხოვლები არ ვართ. Ratom nadgurdeba mtavrobis mier sheknil fermebshi bostneuli kultura goris rayoni sopelshi indisis mosakhleoba premieris biznes interesebze saubrobs da ambobs rom ijarit agebuli territoriebis ukan merabishvili dgas im territoriebze romlebis mtavrobam sheisqida pomidruisa da simindis natesebi dazianebulia bostneuli kultura kilpeba kartlis sainformatsio tsentrma adgalobrevebis mier mititebuli territoriebi da ganadgurebuli mosavali pirada da atvaliera saubaria natesebze romlebit sakhmtsipom kerdzo da iuridiuli pirebiskan ijarit aigo da ik devnili adamiani საზოგადოები არ აგვაქვს არ გაგვაჩინოთ საქონლის დროშია მერაბიშვილის ის არის მიიწვისა მაგალითად ჯერთა იყო თუ არა აგვაქვს შესაძლებლობები აღარ აგვაქვს შინდის სახელმწიფო ტომია რამიჩი ძირითადად უფრო დევრილები იყვნენ დევრილები საიდან საქონლის იქიდან თვითონ ამოყავდა და მიყავდა ახალქალაქში ყოფილ რუსულ სამხედრო ბაზაზე წიწიბურა და 1130 ჰექტარზე ელიტური ჯიში სათესლე ჯიშები დარგეს. წინასწარი გათვლებით 1 ჰექტარზე 1 ტონა მარცვლეული მოვა. ნათესები და ახლადარგული ჯიშები პრემიერ-მინისტრმა დაათვალიერა. ახალქალაქში მყოფი მერაბიშვილი შეპესე მექანიზატორების ხელმძღვანელსაც შეხვდა. სწორედ ამ კომპანიამ აითვისა ყოფილი ბაზის ტერიტორია. ეს მოვა ახალქალაქში, ინოცმინდაში, წალკაში, დუშეთში, თიანეთში. Тянечи, лехებს, რომელსაც პრობლემა ქონდათ. ტესლის ბრუნვის, თქვათ მარტო კარტოფილი რომ მოყავდა დიდი ხნის განმავლობაში, არ მარტო ხორბალი, ეს პრობლემა იყო, იმიტომ რომ ღარიბდებოდა მიწა, ჩვენ შეგვიძლია ეს პრობლემა მოვაგვაროთ და მეორე პრობლემა მოვაგვაროთ, რომ ის რაც გვაქვს იმპორტი, ჩავონაცვლოთ და შეიძლება მომავალში ექსპორტიც დავიწყოთ, იმიტომ რომ რეგიონში როგორი სხვაგან არ სადარმოდის. ექსპორტული სამისოს გარდაჭერით ინიციატივი შეჩეული იქნა ფართობები, ადრე აქ იყო რუსული სამხედრო ბაზა და იყო აეროპორტი, ჩვენ ეს დავამუშავეთ და დავთესეთ ციტრგურა. ეს არის უკრაინა ჩამოთა ელიტური ჯიში, სათესლე მასალა. შემიძლიათ მე თვითონ გარწმუნოთ თქვენ, აი თუ გაშინჯავთ აქ აურ ციტრგურას. იტყვით რომ ჩვენ ციტრგურას პირველად ავჭამთ. კი გეკნება და გაშინჯონდა. ძალიან გემური თვისება აქვს ასაულ. დღეს პრემიერმა კანცელარიაში ენერგეტიკის ახალი მინისტრი და ენერგოტიკოსები მიიღო ვერაბიშვილმა ვახტანგ ბალავაძეს დაავალა ხარისხიანი ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა უმოკლეს დროში გადაჭრას. ვანო ვერაბიშვილი შეხვედრის მონაწილეებს ენერგეტიკის სფეროში არსებულ რამდენიმე პრობლემაზე ესაუბრა. მათ შორის ერთ-ერთ პრობლემად სწორედ ხარისხიანი ელექტროენერგიის მიწოდება დასახელდა. პრემიერის თქმით ეს პრობლემა დენის მოხმარების მკვეთრმა ზრდამ გამოიწვია. დღევანდელ შეხვედრაზე რეგიონებში მიმდინარე ინდივიდუალური გამრეცხველიანებისა და გაზიფიკაციის პროცესიც განეხილეს. თბილისი რუსთავის 17 კილომეტრიანი საავტომობილო გზის მშენებლობის პირველი ეტაპი საპრეზიდენტო ვადის ამოწურვამდე დასრულდება. ეს პირობა პრეზიდენტმა დადო მიხელ სააკაშვილი რუსთავში იმყოფებოდა. მშენებლობის გახსნის შემდეგ ქვეყნის პირველი პირი თავისუფლების მოედანზე შადრევანის გახსნას დაესწრო, სადაც ხალხი სპეციალური სიებით შეიყვანეს. სიებში კი ძირითადად საჯარო მოხელეები, სკოლებისა და ბაღების პედაგოგები იყვნენ. დიგითი მოქალაქეები, რომლებსაც ცერემონიალზე დასწრება უნდოდათ, ბარიერებს მიღმა აღმოჩნდნენ. ტერიტორიაზე არც პრესის წარმომადგენლები არ დაუშვეს. დახურულ შეხვედრაზე ეს პრეზიდენტმა რუსთავში მართველი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატი მამუკა ჩიქოვანი წარუდგინა. დღეს დაიწყეთ ისტორიული საქმე. თბილისის რუსთავის ავტობანის მშენებლობა, რომელიც დამთავრდება უახლოეს თვეებში. ჩვენ ჩავალთ თბილისის ცენტრში რუსთავის გასასვლელიდან ზუსტად 7 წუთში, ჩემო მეგობრებო. ხო მაგარია. მე მაქვს პრივილეგია რომ წარგიდგინოთ თქვენი მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი ჩიქოვანი, მამუკა. ის არის რუსთაველი, შობლებით, მეუღლით და ძალიან მაგარი კაცია. აბა მამუკა შელიცი, ამის თქმა მინდოდა თქვენთვის დიდი მადლობა რომ მომძანდით და მომავალ შეხვედრამდე მადლობთ. ადრილი აღარ არის ხარ თქვა. ჩვენ ნახეთ. ყველა მოქალაქე შევიდა. აი დაელოდეთ ყველა მოქალაქე შემდეგ და შეეკითხე თურმე სიაში იყვან, სით შევიდა ვინმე. ნახეთ ეს სიები და სიის მიხედვით. არავით არის სია არ არსებობდა, არავით არის. კი, სიები. ის არასაჩვენ სიები და მირადობები. სიებში არ ამარგა, იმიტომ არ უშლებს. ბოლო დღე მერის თანამდებობაზე ქუთაისის მერი ხვალპოსტს ოფიციალურად ატოვებს და წინა საარჩევნო კამპანიას დაიწყებს. ხვალმე მოხდება ოფიციალურად გიორგი თეოდორაძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად წარდგენას. თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ ქუთაისის მერის მოვალეობას ვიცე-მერი ირაკლი ჯიქია შეასრულებს. მინდა აღნიშნო რომ ეს არის მერის ამბულაში ჩემი ბოლო ღონისძიება. მე რამოდენიმე საათში გადავდგები აი ამ თანამდებობიდან და ერთხელ კიდევ მინდა ვთქვა თქვენი ეთერის საშუალებით
ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის წინსვლის საიდუმლო მდგომარეობს მეტ შრომაში, მეტ ერთიანობაში, მეტ უძილო ღამეში, რომ მეტი სარგებელი მიიღოს ხალხმა. ხვალე ქუთაისში ბაგრატის ტაძრის გუმბათზე ჯვარს აღმართავენ მანამდე კიდღე სიწმინდე აკურთხეს ბრინჯაოს ჯვარი მიტროპოლიტმა მეუფე კალისტრატემ აკურთხა. ცერემონიის შემდეგ სასულიერო პირები ჯვარს მრევლთან ერთად მთელი დღის განმავლობაში ქუთაისის სხვადასხვა მოქმედ ტაძარში მიაბრძანებენ. და ახლა ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე ჩაგვართვება პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. თორნიკე, გისმენთ. თამთან წუთებში ქუთაისის ქუჩებში ჯურით მსვლელობა მიმდინარეობს და მას თითქმის ყველა მოქმედ საკათედრო ტაძარში დააბრძანებენ. თუმცა მანამდე ქუთაისის მიტროპოლიტმა მეუფე კალისტრატამ ჯვარი ბაგრატის ტაძარზე სასულიერო პირებთან ერთად და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებთან ერთად საზეიმო ვითარებაში აკურთხა. დღეს იქნება ჯურის ჩამოტარება, რომელიც სხვა აღიმართება ტაძრის გუმბათზე და ისევე როგორც ბევრი ჩემი ქალაქი თანამმულე, მეც დარწმუნებული ვარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და საქართველოს წინსვლა დაიწყება ბაგრატის ტაძრის აღდგენით. ძალიან მნიშვნელოვანი, მადლობა ღმერთს, რომ მოხდა ეს დღესასწაული. ფიცყალობით აშენდა როგორც იქნა და რა ვიცი, დაგასწროთ მერთვა მრავალს. მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. ჯვრის აღმართვა ბაგრატის ტაძრის გუმბათზე უკვე ხვალ გამართება, თუმცა კონკრეტულად რომელსაც ეს ჯერჯერობით უცნობია, ასევე უცნობია თუ ვინ ხდება ხვალ ქუთაის ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლებიდან. ამბობენ იმასაც, რომ შესაძლებელია ხვალ ქუთაის ესტუბროს მიხეილ სააკაშვილიც. სწორედ პრეზიდენტის ინიციატივით ხვალინდელი დღე ქუთაისში ერთჯერადად უქმედ გამოცხადდება, რაც შეეხება ბაგრატის ტაძარზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს. ის დასასრულს უახლოვდება და ტაძრის ოფიციალური გახსნა სექტემბრის თვეში იგეგმება. თამთა ქუთაისიდან თორნიკე ხურციძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამომრჩევლების საერთო სია ისევ დაუდგენელი ამ განცხადებას ამომრჩეველთა ლიგა აკეთებს. ლევან ჩიკვაიძე ამბობს, რომ ხელისუფლებამ ერთიანი სია საჯარო შეგნებულად არ გახადა. ლიგის წევრების განმარტებით დაუზუსტებელი სია გაყალბების საშუალებას იძლევა. ამომრჩეველთა ლიგის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ გაურკვეველია საზღვარგარეთ გასული ადამიანების ზუსტი რიცხვიც. ამიტომ ლიგა ხელისუფლებას მიმართავს ქვეყნიდან გასულთა ზუსტი რაოდენობის შესახებ ინფორმაცია სასწრაფოდ მიაწოდოს. ხელისუფლება მომრჩეველთა ერთიანი სია არ გახადა, საჯარო არ გამოაქვეყნა. კაცრად ლიმიტირებული წვდომა ინფორმაციასთან, ისიც მხოლოდ ინტერნეტის საშუალებით. რა თქმა უნდა, ვერ მოიტანს იმ შედეგს, რის პროპაგანდასაც ხელისუფლება აწარმოებდა სახელმწიფო კომისიის საშუალებით. მინდა ყურადღება მიაპყროთ ასევე მომრჩეველთა საერთო რაოდენობას, რომელიც 225000-ით გაიზარდა 1 აგვისტოს სახელმწიფო კომისიისგან ცენტრალური საარჩევნო კომისიისთვის გადაცემის პროცესში. აშკარაა, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებას აპირებს ძირითადი ორი კატეგორიის, უცხოეთში მყოფი მომრჩევლისა და დაუდგენელი ზედმეტად მიწერილი კატეგორიის გამოყენებით. უფლებადამცველები დაჩი ცაგურიაზე თავდასხმას ეხმაურებიან. არასამთავრობო ორგანიზაციები ფაქტს აპროტესტებენ და მომხდარის დაუყოვნებლივ გამოძიებას ითხოვენ. განცხადება დღეს თანასწორობის ინსტიტუტის ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის. ადამიანის უფლებათა თანასწორობისა და ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის წევრებმა ერთობლივად გაავრცელეს. შეგახსენებთ, რომ ცაგურიას მტკიცებით მას ორი დღის წინ კოჯორი წყლეთის გზაზე 5 ადამიანი დაესხა თავს, თუმცა უფლებადამცველმა გაქცევა მოასწრო. უკვე ავტალელი მასშტაბები მიიღო სააკაშვილის ბურჟუა ლიბერალურმა რეჟიმმა. ეს ამ ტიპის ოლიგარქიული კაპიტალიზმი, რომელიც ჩვენთან არის დღეს, რომელიც რეალურად მხოლოდ უკას ბანდიტების ქონებას იცავს, სისტემა უნდა შეიცვალოს რეალურად და დაჩის დაცვა ეს იყო ჩვენ ყველაფრის გავაკეთებთ იმისათვის, რომ და ყველა უნდა გავაკეთებთ, რომ ეს სისტემა შეიცვალოს. ეს არის უსამართლო სისტემა. დევნის ფაქტებთან დაკავშირებით, თავდასხმებთან დაკავშირებით, როდესაც ადამიანებს ნუ იქნებით სხვა იქნება, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ამის გამოძიებას, რა თქმა უნდა, ყველანი უნდა ვითხოვდეთ და ასეთ ფაქტებზე რეაგირება უნდა აუცილებლად იყოს. ასეთ ქვეყანაში მინდა მეცხოვრება ყოველ შემთხვევაში, სადაც თითოეულ თავდასხმაზე, თითოეულ ადამიანის უფლების შელახვაზე იქნება ადეკვატური პასუხი სახელმწიფოს მხრიდან და პასუხს აგებენ ის ადამიანები, ვინც ამას ჩადიან.
Politicuri zetolis kidevertip pacti amgera dazarale bulicartulios nebisignareli activistia shalos in Giashuli ambos from Sopel Sokobos opil magamgebelma, the specialist Matamar Mirianishuma, Gamgeobashi Zulebit Miwana, Ikimas Rayon is Gamgeblismo Valovishem, Sulevali Alexandre Bokolishuli, Atam the activist and Erta Deloda. Sinjiashuli skimmed Bokolishuma mas cartulios nebis Maisuris Gafta, the National Remote Robis Archon of Maisuris Chats Maizula. Gamgeblismo Valovishem, Sulebelma mas cartulios nebis dato, but most hoas hoshem hoshiki problem bishek. Daimukra, umbrella de Bascata Gorula Dor of Signaris Gangabelli. Memo Dinda, Toshimo Maxis, S. Gamhades Maika, Rogamhades, Mere Momuches, Tavianti Porma, Saga Shulisa, Maika the Kudi, Eshai Chesadio, the Lord Chalu Summit, Mamma Toshi Mixes of Gartman Dapis, the Modgamar Trimet. اخلاقیم تا مکسیم پاتوی سال خیره خورد تو اما مگه کسیم ریس هر مشال واس اینجا شو سر ویس نو مشال واس اینجا شو آرشی خود ریوار وی تو میتونی رمایی کجا خود ریوگو میمگس ریوگو خوار میس میس رازی نگه برا که بیتر ویت Tawi to Supashulist in a Sarcho, no Shehodrebis Sabortolos, the Cartuliots, Nebis Majoritarobis, candidate Azbagis Kuchism Tora Blebshota, candidate Mamokala Caps, Cartuliots, Nebisarcho, no programma Gats, no the Helisuplebashi Moslisham Toshe, Gargoli, Reformabis Gadarebis Piro Badado. Solid Policy, Cartulios, Nebis Gamarjo Baze, Damoki de Bulian, Quebis Momoval, Sulia Dashkara, from Queranas Chirdeba, Ahalim Martueloba, Ahalim Tauroba, Ahali Energiebit. Ახალი გეგმებით და სრულიად აშკარაა რომ მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა ამოწურეს რესურსი. Მოვინდომოთ და დაუდგეთ ყველა ერთმანეთს გვერდში და კიდევ ერთხელ გავაკეთოთ კარგი არჩევანი და დავიბრუნოთ ის ღირსებები რაც დავკარგეთ ხალხმა ამ წლის განმავლობაში და მოხარული ვიქნები მე პირადად დარწმუნებული რომ ყველაფერი კარგად იქნება. Sinas Archon, Shehodra Gamarta Krzani, Shikartuliots, Nebis Majoritarobis candidate, Matshota, Habarelli, Gorgas, Liskuchis, Mosaklo, Bashota, Habarel, Magana, Trebishan, that we said the Sapatromor of Sharsable problem of Zay Saubra, Majoritarobis candidate, Magorgas, Liskuchis, Mosaklo, Basparti, Sarchon, no Gegmevits Katsno. Paris, Shurubis, Mosidon, Kachiri Baris, Paris, Social, Tausovits, Amanbori, I am problem of Zeda, what's not Shurubis. Ნების პროგრამას იმ პრიორიტეტებს რომელიც ქართულმა ოცნებამ გაწერა და რომელსაც ვაპირებთ რომ ეს განხორციელდეს მოსვლის შემთხვევაში კონკრეტულ ამ შეხვედრიდან თუნდაც იმას ველით რომ თითოეულ ოჯახის წევრამდე მიუვა გზავნილი ამ პოლიტიკური ორგანიზაციის თუ რა უნდათ რას პირდებიან ხალხს Tavdas Makakukavas party serves at Havisupalisa Cartolos, Hashurish Tabis, every Antkitseps from Salshi National Remote Robis at Golubri Organizatis, every show to then. Nicolas Arjovani Zeberum, Sitwari, the Pizikur Shorats, Opisham, the Gmas party is that of Bamos Hoves. Tavdas Mesha have informatis gas of cerebral at Hashurish Tabis, every Pilishig, Chamo with the Tumsarjovani Zambos from Tavdas Madeda Kalakshis Gan Murda. Tavisupalisa Cartolo Procuraturas Mimertavsta, Olive incident is Gamuzi Bastos. Partia Giribis and Sakal Hodam Solsas Motodabs. Let's move to eating with this room. What's all the people? Partia Mimartaus, Procuraturas, Chase Alus, Helisuplevis Mier. Politicur opponents, how does Mavis Pacte, Ves Aralis, Chera di Pacte, Tamasaku, Sakartoshi, permanent to Lufasiet. Hamas Garda, Mavindom Mimarto, Bokeria Suskevas, Uskevatash or Rich Books. Sardu Tristus Arcevus, Gupichelvis Aris Kaugevari, Indor Marcerti, as a congratulatory pacte, Rodesas. Opposition parties are not going to be able to არის ამ the president. The president is the რომ საქართველოში რეალურად არ არსებობს საარჩევნო გარემო და ჩვენ გვაქვს სახელისუფლებო პარტიას მიბმული ტერორისტული და გამყალბებლების მანქანა. Თავდასხმამდე the ხაშურში კახაკუკავას პარტიის გენერალური მდივანი იმყოფებოდა ალექსანდრე შალამბერიძე რაიონის მოსახლეობაში. ხვდა პარტია თავისუფალი საქართველოს გენერალურმა მდივანმა ადგილობრივებს წინასაარჩევნო პრიორიტეტები გააცნო. Ერთ-ერთ პრიორიტეტად მუშაობის დაძლევა და რუსულ ბაზრებზე ქართული პროდუქციის დაბრუნება დასახელდა. Ამ მეორე ხაშურში იმყოფები მიმდინარეობს შეხვედრა ამომრჩევლებთან და მინდა გითხრათ რომ ჩვენი პოზიცია უარი ნატოს ჩვენი პოზიცია უარი ჯარების ავღანეთში გაგზავნას და ჩვენი პოზიცია რუსეთთან ნორმალური ურთიერთობების დალაგების და სავაჭრო ურთიერთობების ასრაფის გახსნას მოსახლეობა მხარს უჭერს
დასრულდა კოოპერატიული ბინეთმშენებლობები ამ 80 დაზარალებულმა მოქალაქემ დღეს საპროტესტო აქცია გამართეს კანცელარიის წინ შეკრებილებმა კუთვნილი ბინების დაბრუნება ან კომპენსაცია ითხოვეს შეგახსენებთ რომ დაზარალებულებისთვის კომპენსაციის დარიგება ჯერ კიდევ წლების წინ შევარდნაძის მთავრობის დროს დაიწყეს თუმცა პროცესი მალევე 2003 წელს შეწყდა და დღემდე არ განახლებულა ჩვენ ვართ კოოპერატიული ბინეთმშენებლობი კოოპერატიული ბინეთმშენებლობის წევრები რომლებსაც ბინეს მთლიანი ღირებულება გადახდილი გვაქვს ასაშენებელი მთლიანი ღირებულება გადახდილი გვაქვს 21 წელიწადია ბინას ველოდებით და დღემდე არაფერი არ არის. მე რაბიშვილს მივმართავთ, ვინ აიდან ეს არის სახელმწიფო ვალი და არიან სახელმწიფო მოხელეები, ვალდებული, პასუხი გაგცენ და პასუხის გაცემას რა თქმა უნდა არ აქვს პასუხი. პასუხი არ აქვს ამაზე. აფხაზეთიდან დევნილი ორშულთან ერთად უბინაო დარჩა ოჯახი დროებით თავს მეზობლებთან აფარებს. ქარდავები ბინის დაბრუნებას ან სესხის დაფარვის უფლებას ითხოვენ. 2011 წლის 12 იანვარს დევნილმა ქარდავა მოქალაქე მაია თორთლაძისგან იპოთეკური სესხი აიღო. მხარეებს შორის ხელშეკრულებაც გაფორმდა, რომლის მიხედვით მანანა ქარდავას ყოველთვიურად თანხის 5% უნდა გადაეხადა. ხელშეკრულება ნოტარიუსითაც დამოწმდა, თუმცა თორთლაძე ქარდავას 5%-ნაცვლად 10% ახდევინებდა. რამდენიმე თვეში კი აღმასრულებელთან ერთად მისულმა კრედიტორმა ქარდავების სახლიდან თანხის პროცენტის არ გადახდეს გამოგამოასახლა. მე დრო მქონდა მაისამდე, ანუ 5% რო ჩაგვეთვალა, ეს $2100 ერთი წლის გადახდილი მქონდა კანონიერად პროცენტი. მაია ატკადა იანვარში შეიტანა საჩივარი. ანუ ჩემი ბინის თაობაზე. საქმის კურსში არ ჩამაყენა. არავინ არ გამომიგზავნა, გაფრთხილება არანაირი არ მომსვლია. აუქციონზე გაიტანეს ბინა და გაყიდეს. თვითონ იყიდა. ეხლა მოვითხოვ რომ მაიამ, მაია ქვია თორთლაძემ დამიბრუნოს ოთახი, გადავიხადო მე ჩემი დარჩენილი ვალი, რაც მე კანონიერად მეკუთვნის, რისი გადახდაც კანონიერად მეკუთვნის, გადავიხადო და დამიბრუნოს ოთახი. წაღორს ეკოლოგიური კატასტროფა ემუქრება ეკოლოგების საგანგაშო კვლევებზე საუბრობენ მიზეზი რუსეთ-საქართველოს ომის დროს წაღორის ტყეში გაჩენილი ხანძარია. 2008 წლის 15 აგვისტოს გაჩენილმა ცეცხლმა 1500 ჰექტარზე მეტი ტყის მასივი გაანადგურა. ახალი ტყის მასივის გაშენება კი ამ დრომდე არ დაუწყიათ. რუსეთ-საქართველოს ომის დროს ხანძარმა წაღვარში უნიკალური და წითელ წიგნში შეტანილი ხისჩიშები გაანადგურა. მოსახლეობის თქმით, ხანძრის შემდეგ კლიმატი საგრძნობლად შეიცვალა. გაზეთ ბორჯომის რედაქტორის ვალერიან ლომიძის განცხადებით, რედაქციამ ბუნებრივი რესურსების სააგენტოს ახალი ტყის მასივის გაშენების თხოვნით არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. კლიმატი უკვე აღარ შეესაბამება იმ მოთხოვნებს, როგორც ადრე იყო საკურორტო რეგიონისათვის დამახასიათებელი. ამას მოსახლეობას კარგად გრძნობს. ამიტომ საჭიროა დააჩქარდეს სანერგეების მოწყობა და დაიწყოს რაც შეიძლება სწრაფად ტყის აღდგენითი სამუშაოები. 2008 წელს გარემოს დაცვის იმჟამინდელი მინისტრი ირაკლი ხვალაძე აცხადებდა, რომ ზარალი 2 მილიარდ ლარს აღწევდა. 4 წლის განმავლობაში ტყის ხელახალი განაშენიანებისთვის მხოლოდ მცირე სამუშაო შესრულდა. ადგილობრივების თქმით, სანერგე მეურნეობაში მხოლოდ 5000-მდე ხედაერგო. გადამწვარ ტყეში კი წმენდითი სამუშაოების არ დაწყებულა. ზემოთ ღელეში ეს დამწვარი ხეები იყრება უკვე ბუნებრივად, ძირე ფისვი აღარ აქვს იმას, რომ მოჭიდება კონდოს. და წვიმების დროს ჩაიკეტება ხოლმე ხეები წარმოქმნის ბუნებრივ აუზებს რაღაცას და როდესაც ჯებირი გადმოინგრევა, უკვე მთლიანად მოაქვს ეს რეში რამი და ნაგავი ტყის ნარჩენები ჩამოაქვს სოფელშიცა და ამასთანავე დაბლა გზასაც ანადგურებს. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის ტექნიკური მენეჯერის კახა ბახტაძის თქმით, ტყის აღდგენითი სამუშაოები დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს. თუ ამ პრობლემის მოგვარება არ მოხდება და არ მოხდება მალე, მაშინ შეიძლება დავდგეთ იმ საფრთხის წინაშე, რომ იქ მოსახლეობა უბრალოდ გადასასახლებელი გახდეს, რადგან ეს მოსახლეობა იქნება იმ ბუნებრივი კატასტროფების საფრთხის ქვეშ და ეს კატასტროფა შეიძლება ისეთი მასშტაბის იყოს, რომ მათ მოუწიოთ ასე ვთქვათ იმ ეკომიგრანტების რიცხვში ყოფნა, რომლებიც საკმაოდ ბევრია საქართველოში. 2008 წლის ომის დროს წაღვერის ტყეში ხანძარი ერთი თვის განმავლობაში გრძელდებოდა. რატომ გაჩეხეს თელავის ცენტრალურ მოედანზე ცაცხვისა და ჭადრის ხეები? ამ ფაქტს უკვე მოჰყვა ადგილობრივებისა და პოლიტიკოსების პროტესტი. ახალი მემარჯვენეები ამბობენ, რომ ის, რაც სტიქიას გადაურჩა, ხელისუფლება მიზანმიმართულად ანადგურებს. ოპოზიციონერის განცხადებას უსაფუძვლოს უწოდებს თელავის გამგეობის წარმომადგენელი. გამგეობაში ამბობენ, რომ ხეების მოჭრის მთავარი მიზეზი თელავში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებია.
ძეები, რომლებიც ელავში მოსულ სტიქიას გადაურჩა, სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობის პიარმა იმსხვერპლა. დღეს თქვენი თვალით ნახეთ, როგორ ჭრიან ხეებს, რომელთა გაზრდასაც აცლეულები დაჭირდა. და ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ რეაბილიტირებული, შეღებილი ფასადები გამოჩნდეს. ხეები თელავში დაზიანებული იყო რამოდენიმე წელი, იბელი გადაბელვა ხდებოდა, რამაც ჩვენ შევისწავლეთ და ხეები დაზიანებული იყო და ვეღარ ციყრიდა და იმ მდგომარეობაში ვერ მოდიოდა. აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ მოწევიყო მან გაკეთდება ველობილი კი და ფაქტიურად პარკინგის საშუალებაც გვექნება. ამით ახალი სამზე დასრულებულია დღის ხო ახალი ამბები დეტალში უკვე 18 საათზე ვუყურებთ. დროებით.